6 ადამია და ერთი ძრო ხარ და მაგითო არაფერი აღარ გვეძლევა მაგითო მოგიხსნას. სახლში ვართ 5-ნი, მე, ჩემი მეუღლე, ორი გოგონა და ერთი ვაჟიშვილი. ეხლა სამი სკოლის მოსწავლე. ვიცი, მეორე ჯგუფის ინვალიდი ვარ, 70 ლარი მაქვს და ეგ არის მარტო. სხვა არაფერი. რაში ყოფნით 70 ლარი? Ну, არც კი კმაობს, მაგრამ რას ვიზავთ აბა. დახმარებისთვის არავისთვის მიგმართავთ? Ну, გამგებელი იყო ამოსული თიანეთის და აქ გზების რაღაცების საქმეებზე და მაშინ ვაჩვენეს სახლი. და უთხარი, რომ ის დროინდელი აშენებულია, ესე დაბზარულია, ამ სახლში ცხოვრება არ შეიძლება რაღაცა და თვითონაც ნახა და რომ ვიცი არაფერი არ უთქვიათ. ივნისის თვეიყვარა ვაჟი. არნაირი ყურადღება არ მოუქცევია. და ერთი ძრო ხატ 6 ქათამი, რადგან გაგვთ დახმარება აღარ. რა მოგეთემოთ პირდაპირ ეგრე. ვინ იყო მოსული, ვინ გითხრათ ეგ? თიანეთის აგენტები იყო. ძინავა მოთავში, გვაქვს 4 საწველი. ორს ერთადა ძინავ, სანდაჩენის ცალკე ძინავს. მეტი საწველები არც ეტევა. და არც საშუალი გაგრძელა ჩავდგა წერები. ფინა და ავარიულია. როგორც გარეთწვიმს, ისე შიგნით აწვიმს. ძალიან ავარიულია მდგომარეობა. ერთ შემთხვევას მოგიყვებით, საღამო იყო, ჭექაქუხილი იყო მაგარი, ეძინა ბავშვის იმის სწორედ გადმაიგდა ნალესი კედელი და ზედზე დაფეთიანებული წამოდა რა ხდება, სისხლიანი თავპირი ჰქონდა, სულ ზედ გადაიმეტრა მთელი ნალესი კედელი.